მარია ბასილაია 12 წლის. მე 5 წლისინ დავიწყე პროგრამირების სწავლა. ჩემ გარშემო ბევრი ფიქრობს, რომ პროგრამირება ბიჭის პროფესიაა და გოგოები არ უნდა იყვნენ დაინტერესებული ტექნოლოგიებით, მაგრამ ეს ასე არ არის. გოგოებს ყველაფრის გაკეთება შეუძლიათ, რაც ბიჭებს თუ არა უკეთეს. 2 წლის წინ დავიწყე ეროვნულ სასახლეში სიარული პროგრამირების წრეზე. ჩემ მასწავლებელი ქეთი გუჯაჯიანი ყველაფერს აკეთებს, რომ ყველაფერი გაგოგებინოს და ამოცანების ამოხსნაში გვეხმარება. ჩემი მშობლები იყვნენ ჩემი ინსპირაციის წყარო. ამა ჩემი არის პროგრამისტი და როდესაც უყურებდი როგორ წერდა კოდს, ძალიან დამაინტერესა მეც და პირველი გაკვეთილები სწორედ მან ჩამიტარა. დასახლეში მოსვლის დროს შევიძინე ძალიან ბევრი მეგობარი, რომელსაც ჰქონდათ იგივე ინტერესები როგორც მე. ისინიც მეხმარებიან ამოცანების ამოხსნაში და ერთად განვიხილავთ სხვადასხვა პრობლემებს.